ეს უყურეთ ფაქს, რომ ქართული ოცნება გახდა იძულებული ორი მოთხოვნიდან ერთი შეესრულებინა. იძულებული გახდა, იმიტომ რომ გუშინ ახეთ უპრეცედენტო ამბავი, უამრავი ახალგაზრდა, რომელიც არის ძალიან გონიერი და ძალიან გაბედული, აიძულა ხელისუფლებას გადაედგა ეს ნაბიჯი. დღეს აუცილებლად იქნება აქცია, იმიტომ რომ არსებობს უამრავი ახალგაზრდა, რომელსაც არ გვაქვს ნდობა ქართულ ოცნებასთან, რომლების თვლით, რომ მხოლოდ ჩვენ ვართ გარანტი იმისა, რომ ქვეყანა გახდეს დასავლეთის ნაწილი. ჩვენ არ ადამიანები, რომლებიც მოვითხოვთ ორივე პუნქტის შესრულებას. ერთის ხრი გვჭირდება კაფიოობა, როგორ აპირებენ გაიწვიონ მოცემული კანონი, იმიტომ რომ მათი განცხადებები არის ბუნდოვანი, მათ აქვს ახალი კატეხილი და მეორეს ხრი ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვერდზე იდგნენ, რომელიც ბრძოლობდნენ ჩვენთან ერთად, ერთმანეთს ვეხმარებოდით, ჩვენ ვიყავით იქ ერთმანეთის არამარტო თანამებრძოლები, მეგობრები და ეს ხალხი არიან დაჭერილები. სანამ ეს ადამიანები არ იქნებიან გარეთ გამოსულები, არ იქნებიან თავისუფლები, ქართულ ოცნებას არ ეგონოს საქმე აქვს მარტივად. დღეს იქნება აქცია, რომელიც იქნება საშუალება ერთის ხრი ვიამაყოთ ერთმანეთით, ვიამაყოთ ჩვენი გაკეთებულით, ვიამაყოთ იმით, რომ პრორუსულ ძალას ვაიძულებ გადაედგათ ეს ნაბიჯი და გარდა ამისა გარანტია მოვიპოვოთ იმისა, რომ თავისუფლები იქნებიან ჩვენი მეგობრები და კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ მთელი ამ პროცესის განმავლობაში სანამ საქართველო არ დადგება პრო დასავლურ ყურზე გარანტირებულად არ შეწყდება აქ პროცესები. ეს პროცესები რანაირი იქნება და როგორი იქნება, ამას ეტაპ-ეტაპ გავიგებთ. მათ შორის ჩვენს გვჭირდება ეხლა მეტი კომუნიკაცია, მეტი ფიქრი და საუბარი. არ ვაპირებთ ეხლა რაღაცები მოვიტყუოთ, ვიბაქიბუქოთ. მთავარი არის ხა ვიყოთ გურცხელები, მთავარია ვიცოდეთ რას მივახციეთ და რა გვაქვს მისაღწევად.